ვასწავლი ქართულს 10 წლის განმავლობაში უკვე მე-7 მე-12 კლასებში. აბა შენ? არის ძალიან ბევრი პრობლემა. განსაკუთრებით გამოვყოფდი გზის პრობლემას, რომელიც ზამთარში მით უმეტეს როცა ჩაიკეტება გზა, საშინელი სიტუაცია, კვირაობით არ იხსნება გზა. მერე ანა სასწრაფოც ვერ შემოდის. Ну, ადგილობრივი გამგებელი, ვინც არის ძალიან გვეხმარება, მართლა მადლობელი ვარ მისი ხორენ თამასიანი, რომელიც თვითონ მოსახლეს გვეხმარება, რითაც შეუძლია ეხა. რაც რის ხელში წყობაცა აქვს, საკუთარი ტექნიკა ყავს და იმ ტექნიკით ცდილობს ხოლმე რომ გზა გახსნას და დაგვეხმაროს. მაგრამ მაინც როგორც ასეთი ამ სოფელს ისეთი ხელში წყობა აქვს, როგორც საჭიროა რა. აი, ვთხოვს რომ გზა დაგვიგეთო და გვეუბნებიან რომ ისეთი დაფინანსება არ არის რომ ეყოსო რა და ამიტომ რაც აქ ახარ გზა არ გვიღირსა. Дену на გამოისწორებინათ, მაგრამ ისეთი ცუდი წყალი მოდის, რომ აი შეუძლებელია მისი დალევა, უნდა გადავადუღო და ისე უნდა დავლიო. მართლა ესეთი სიტუაცია რა. სახლის პრობლემა ის არის, რომ ანუ არ არის ჩემი საკუთარი სახლი, არის კოსტავას ფონდის. მადლობელი ვარ, რა თქმა უნდა, რომ რო ჩამოვიდი, თავიდან სახლი არ მქონდა და სხვის სახლში ვცხოვრობდი და ყველანაირად ხელი შემიწყო, რომ მოეცა. თუმცა ისეთ მდგომარეობაში იყო, ნულიდან რომ ამეშენებინა იჯობდა და თითქმის ნულიდან ავაშენე. სახლი და მან რეგისტრირებინეს მომთხოვეს ეგრევე ფონდის სახელზე. საკუთრებაში არა. და არც ის ადგილობრივი, ანუ არც მერი არ გვიწყობს აი მის ოთხეს, რომ ანუ საკუთრებაში გააფორმებინოს ან სთხოვოს. ანუ მსგავსი საკითხი პრინციპში არც დამდგარა მერიას რა. უნდა მივმართოთ ერთობლივად. ეხლა ერთობ თითო როლა რო იყოს, არ მიაქცევი ყურადღებას, იმიტომ რომ ერთობლივი განცხადება უნდა იყოს, მე ვფიქრობ და